ესე იგი, მიდი ჩაიწერე ახლა მთელი ზაფხული, ყოველ დილა ავდგები დილის 7 საათზე, არა 7-ზე, არა 6-ზე, კი 5 საათზე ავდგებით ყოველ დილა, წავალთ მერე სარბენად, შემოვირბეთ მთელ ნახალოვკას, გავირბეთ 25 კილომეტრს, მოვალთ სახლში, დავაწკერავთ მთელ სახლს, დავასუფთავებთ ყველაფერს, მერე წავალთ ჯიმში, ვივარჯიშებთ დილიდან საღამომდე, დავაკლავთ თავს, მერე წამოვალთ, გადავხდებით მტკვარში 50 მეტრის სიმაღლედან და ვიბანავთ ცივ გაყინულ წყალში, რომ კარგად გამოვიჯეყოთ, დავიწყებთ ჯანსაღად კვებას, საერთოდ შაქარს ამოვიღებთ ჩვენი რაციონიდან და არანაირ შაქარს აღარ მივიღებთ ჩვენი მთელი ცხოვრება. ის ცხრა წრე გიბრძანებს. და წმინდა სული გიბრძანებს. გამარჯობა. ჩამოსასხმელი კოლა გაქვთ? შევამოწმებ. გვაქვს. არიან გაჭმევ, მაგრამ აი ეს პატარა შეგიძლია აიღო, აი ეს პატარა. აი ეს პატარა უყურე? კი, ბატონო. მარიამ. წამი გავალ და მოვალ რა. რა ხდება? გუშინ დავდეთ ვიდეო. ხო რა დაგვემატა შენი აზრით? ლაბუბუ. კი, მართალი ხარ. აი ცოტა გამოწერილი ყავს? კი. ხო, აჩვენე. როგორ მიხარია ხოლმე გამოწერილი რომ ყავართ ამ ხალხს. არჩე რაც კიდე. მადლობა. მშვიდობა, ესე მაინტერესებს 10 სათამაშო ტიკტოკ გვერდი თუ ყავს გამოწერილი? ნახავ. გამოწერილი ყავს, შეგიძლია აჩვენო კამერაზე როგორ მიხარია გამოწერილი რომ ყავართ ხალხ. და ამოარჩე აქედან შენ რადგან გამოწერილი ყავს ორი სათამაშო საჩუქარი. ორი? ორი, კი. ეს. გინდა? მადლობა. არაფრის. შენი აზრით, გველი ცხოველია თუ კუდი? ცხოველი. როგორც არ მავალია? პირველი ისა რა ქვია, ქათამი გაშლა თუ კვერცხი? მართალი ხარ, რომელი საჩუქარი გინდა? ისიც მოგეწონა. მშვიდობაში. ნახვა. ერთი ბარბექიუ ბურიტო მინდა, ერთი ტაკო და ერთი მილქშეიქი. მილქშეიქი ბურგერთან ერთად მოიტანოთ თუ შემდეგ? ის სადღაც აი 99%-ზე რო ვიქნები. 99-ზე, ანუ ბოლოში, ხო? ხო, ზუსტად. აი ბოლო ფრი რომ ექნება დარჩენილი მაშინ. აუ, აღარ მომწონს ჩემი საჭმელი და გამიცვალე რა. მე აუ, გთხოვ რა, გეხვეწები. არა, ვიცი კი, მაგრამ აუ უბრალოდ აღარ მომწონს და გეხვეწები გამიცვალე რა. აი რა მოხდება უბრალოდ რომ ეს აიღო და მე მომცე ბურგერი. კაი, მადლობა. მაინც მე ვიხდი. ეგ ვეგეტარიანული არ არის, ხორცი აქვს შიგნით. მარიამ, მომეცი. მარიამ, მომეცი. ხორცი აქვს შიგნით. აი, ინებეთ ხოლამდე. მადლობა. ხოლამდე მაგას ვინ ამბობს? არა. კიდე დაბრუნდეთ? გამარჯობა. იცით რა უნდა გკითხოთ? ეს ბიჭი იყო მოსული თქვენთან წინა კვირაში და რაღაცა შეიძინა და ხო ვერ მეტყვით რა შეარჩია? კი, იყო მოსული და თქვენ რატომ გაინტერესებთ? მეც უნდა შევურჩიო რაღაც და ამიტომ მაინტერესებს იქნებ მითხრათ. დათუნია იყიდა თქვენთვის ფუმფულა. მართლა? რომელი ყველაზე დიდი? კი, ყველაზე დიდი მოდელი რაც გვაქვს ის. ძალიან კაია, მადლობა. კარგით. და თქვენ არ აპირებთ საჩუქრის შერჩევას? მე ვუყიდე უკვე წინდები. მადლობა. საწყარებით. მიშველე. მარიამ, შენ რა შეუკვეთავ? დილის რუტინა მთავრდება ორთქლის აბაზანით და შემდეგ უკვე მასკით. ბოლოს კი ჩამოვიბანოთ. მიდი მარიამ, შეგიძლია დაიბანო. Run. კიდევ. ბედნიერ დღეს გისურვებთ. ასეთი რთულია მადლობის და ნახვამდის თქმა? საღულ ბრატ, იმენა სავსეა ხორცი, ჩემი კარგი მო. And party at the party playing with his nose now. And Baka got a weird უკაცრავად, აი ამ smoky ბურგერში რა შედის? პრობლემა ხომ არ იქნება ყურს ესმები რო გავიკეთო, ესე უკეთ მესმის. არა, არ არის პრობლემა. Smoky Sam's ბურგერის შემადგენლობა: საქონლის ხორცი, ჩედარი, ხახვის რგოლები, კიტრის მწნილი, smoke სოუსი, ყველის სოუსი, Big Sam's სოუსი. ოი, დღეს 1 ივნისია და მოტყუება ადვილია. ეგ ივნისი არა, მაისია. აა, ეგ კი არა, ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს იქნება 30%-იანი ფასდაკლება Big Sam's-ში. ზრდასრული ბავშვებისთვისაც? არა, მარტო ბავშვები, ან ვინც ბავშვთან ერთად მოდის. ერთ წამი. ლეილა, შენი შვილი სად არის? დღეს გავასეირნებდი. მარიამ, 40%-იანი ფასდაკლებით ვიყიდე დღეს ბარბიქიუ ბურგერი. მერე რა ვქნა, მაგის გამო ხორცის ჭამა დავიწყო? რატო კაცო, დღეს ორშაბათია და ვეგეტარიანულ ბურგერზეც 40%-იანი ფასდაკლება არის. მარტო ამ ორშაბათს თუ ყოველთვის? ორშაბათობით ერთ კონკრეტულ ბურგერზე არის ხოლმე ფასდაკლება, მაგრამ ვეგეტარიანულზე ყოველ ორშაბათს. უკაცრავად, თუ შეიძლება ერთი ვეგეტარიანული ბურგერი. სამაგიეროდ მე ყოველ ჯერზე სხვადასხვას გავსინჯავ. ვეგეტარიანული არაფერი არ გაქვთ. გვაქვს. დღეს მე ვიხდი და ნებისმიერი რამე შეგიძლია შევკვეთო. მადლობა, ნაჭამი მოვედი. არ მშია საერთოდ, თან დიეტაზე ვარ. არ არის საჭირო. მე Big Sam's ბურგერს შევკვეთეთ. თქვენი შეიკი მზად არის. უი, ფანტელების გარეშე გითხარით. რა პრობლემაა? ინებეთ. მადლობა. ნახვამდის. ცხოვრებაში ყველაზე მეტად მიყვარს ჭამა, წოლა და დაწოლილზე ჭამა. შეიძლება შენი გავსინჯო? კი. გემრიელია. აუ, მეც გაგისინჯავ რა. კარგი. აუ, მშია, ერთი სული მაქვს, როდის შევჭამ. ვაიმე მეც. 20 minutes later. ამოვწყდი. ეხლა გასწავლით ბავშვს როგორ უნდა გამოვცვალოთ სწორად პამპერსი. პირველი საფეხური არის, რომ ხსნით ბოდეს და ნახულობთ ჩაკუკული არის თუ არა. და მეორე საფეხური არის ელენე! მოდი რა ბავშვს გამოუცვალე პამპერსი. ხო, მეორე საფეხური არის, რომ დაუძახეთ თქვენ ცოლს და ის მიხედავს ყველაფერს, გამოუცვლის ბავშვის. თემო მამაკაცს. გამოგისვეს ეხლა გეგიკო. ე, რა კაი სუნია? საჭმლის სუნს შენც გრძნობ? არა, არ გამიკეთებია საჭმელი. ხო და მეც მაგას გეუბნები, რატო არ არის საჭმელი მზად? იკა, გამოიცანი მექსიკური ბურიტოა თუ ამერიკული და გაჭმევ. მექსიკური? პაციენტის სახელი და გვარი თუ შეიძლება. მე რას მიყურებ, ენა არა გაქვს უთხარი. ლუკა წივილაშვილი. კარგი და რა აწუხებს ჩვენ პაციენტს? თავი აწუხებს. როგორი ტკივილები გაქვს მაინც ზუსტად რომ ვიცოდე. მე რომ მიყურებ შენი თავი კი არ მაქვს, მე რა ვიცი. ანუ აი იცი რას ვიძახი, აი წამოვლითი ტკივილები გაქვთ თუ აი თითქოს რაღაცა გაჭერთ თავს. წამოვლითი ტკივილებია. რამდენი ხანია ზუსტად რაც ეს ტკივილები დაგეწყოთ? ერთი დღე? არა, კვირა. ერთი კვირაა. კარგი, თქვენი დაბადების თარიღიც რომ მითხრათ. უთხარი ადამიანი, ეს მაინც უთხარი. 27 ოქტომბერი. 27 ოქტომბერი. წელიც. 2017. 2017. უკაცრავ თავისი ძაღლის დაბადების წელში აერია. რამდენი წლისა ხარ შენა ბიჭო? 23-ის. გასაგებია. უკაცრავ შეგიძლიათ ის ფეხსაცმელი რომ მომაწოდოთ? აი გამოგაქვთ, აი ახალი მოდელებია ხარისხიანი, აი შეხედე. ხარისხიანები. მადლობა. უი, პარკი დევს. 2 hours later. დავიღალე უკვე. აუ, აღარ მინდა რა. 10 რამ, რასაც მშობლები ვერ იტანენ. პირველი, როდესაც გარეთ გავდივარ. მეორე, როდესაც არ გავდივარ გარეთ. მესამე, როდესაც ბევრს ვჭამ. მეოთხე, როდესაც არ ვჭამ ბევრს. მეხუთე, როდესაც დიდი ხანი მძინავს. მეექვსე, როდესაც არ მძინავს. მეშვიდე, როდესაც ვეპასუხები. მერვე, როდესაც არ ვეპასუხები. მეცხრე, დიდი თხოვნა არ გამომიწეროთ YouTube არხზე. მეათე, YouTube არხის ლინკი მაქვს TikTok-ის ბიოში მიბმული. რას აკეთებ შენ, დეგენერატი ეს? აუ რა, ნეტა მალე მოვიდეს ზაფხული რა, აი მთელი დღე გარეთ ვიქნები, ვაფშე სახლში არ შემოვალ. და რა მაგრა გავერთობი რა, აუში ჩავალ, რავი ხან მეგობრებთან გადავალ ხოლმე. რა ვერ დამთავრდა ეს სკოლა კიდე. ზაფხული და ჭირი. აღარ მინდა დაიწყოს მალე სკოლა რა. ესე იგი, ის უთო გამავრთე, ეს ჩავიდე. რავი, მგონი მე მზად ვარ, შენ რა შვები? რავი, პრინციპში მზად ვარ მეც რა. ვიცი, 30 არ მოგაქვს? რაც მინდა გეხვეწები, სამი დღით მივდივარ და ამ მაიკით წამოვალ, რავი, რა უნდა მოხდეს ამ სამ დღეში რო. არა, მე ორი მაიკა ჩავიდე მაინც ყოველ შემთხვევაში, რომ რო გამიჭუჭყიანდეს მექნება რა ზედმეტი მაიკა. ამერიკელი ბავშვები. მოკლედ, ეხა მოდი ჩემი დაბადების დღე. ხო და დაბადების დღე ვთქვი, მინდა iPhone 13 Pro Max-ი, Lamborghini და ახალი ვერტმფრენი, რაღაცა მოძველებულია, ჯანდაბად მინდა. ასევე მინდა ახალი თვითმფრინავი, ოქროსი, რა თქმა უნდა, მინდა ახალი სასახლე, ეგეც მთლიანად ოქროსი, მინიმუმ მილიონი კილომეტრი კვადრატი რომ იყოს. ანუ ასევე მინდა მილიონი დოლარი, მილიარდი დოლარი მინდა, ტრილიონი, ვაფშე ყველაფერი რაც არსებობს. გასაგებია, გასაგებია. ძალიან კაი, არ იქნება გასაგები და გიჩვენებთ ამოყოფ ციხეში თავს. ჩემი ბრალი არ არის გენაცვალე. და ქართული ბავშვები. აუ დედა, დაბადების დღისთვის მინდა ახალი დედა! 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 მე დედა! რა! რა გინდა? რა ჯანდაბა გინდა გამოგებინე? რა გინდა რა? აღარაფერი წავედი, აღარ მინდა. ერთი, ერთი, ორი, გისმენთ. დიახ, ვიღაცა კაცი შემოვარდა ჩემს სახლში და დანით მომხდებს. მგონი ჩემი მოკვლა უნდა. მალე ქენით აქ არის. ბატონო, თუ გინდათ რომ პოლიციას ჩაუგდო თქვენი ლოკაცია, მაშინ ერთ კითხვაზე უნდა გამცეთ პასუხი. 2/13 + 3 აყვანილი კვადრატში. რა, რატო უნდა გაგცეთ ამ კითხვაზე პასუხი? საერთოდ რა შუაშია? ვაიმე, აქ არის უკვე, აქ არის. გამოუშვით მალე. ბატონო, თუ არ გამცემთ კითხვაზე პასუხს, არ გამოუშვებ პოლიციას. 2/13 + 3 აყვანილი კვადრატში. აუ, გაგებაში არ ვარ მათემატიკის წელს ჩავიჭერი მათემატიკაში. 7. პასუხი არასწორია, სამწუხაროდ წელს თქვენ ცხოვრებაში ჩაიჭრებით. ალო, ალო. ორი მათემატიკის წიგნი არ გაქვთ არავის, მგონი დავკარგე. გეოგრაფიის მესამე, ქართულის მეორე, ისტორიის მეოთხე, რუსული, ბიოლოგია და მათემატიკა მაკლია რა. 16 წიგნი მაკლია. 11 წიგნი მაქვს ვიღაცის ზედმეტი. საქართველოს ისტორიის ორი ფურცელი მაქვს მარტო. მე ყველა წიგნი მაქვს. ფეხებზე კიდია. ხალხო, ორი გეოგრაფია რა ისტორიის მესამე ნაწილი. მე გავუშვი მეთქი ჩემია წიგნი. წიგნი, წიგნი გთხოვ, ჩემი წიგნი. ორი ისტორია. ორი ფული არ მაქვს ახალ წიგნს ვერ ვიყიდი, გთხოვ. საყვარელი კბილები გაქვს. მართლა, მადლობა დიდი. ძალიან მომწონს როგორი თავდაჯერებული ხარ. აუ ნეტა მე ჩემნაირი თავდაჯერებულობა მომცა, რომ ამ განსხვავებული შეხედულების მიუხედავად მაინც არ განავლებ სხვები რას იფიქრებენ შენზე და მაინც იღიმი ხარ. აი მართლა ყოჩაღ რომ ამ კონდიციაში მაინც ახერხებ გარეთ გამოსვლას და ეგუები ამ ყველაფერს. შენ ხარ მაგალითი სხვა მსგავსი აუტიზმის სპექტრის მქონე პირებისთვის, რომ უნდა იყო შენი თავი და არ გადა. მამი ნახე ეხა პავაროტნიკი ჩავჩე და მარცხნივ გავუხვიე. ოღონდ ჯერ სარკეში გაიხედე მანქანა არ მოდიოდეს. ჯერ სარკეში აუ, ხო გითხარი სარკეში გაიხედე მეთქი, კაი რა. კაი, არა უშავს გადავალ ეხა მოვაგვარე უცებ და ჭკვიანი ჯექი შენ აქ. აქ არ მოდის! მანქანა მოდის გააჩერე გეხვეწები მაგარ. დამშვიდი ჯერ არც ამიქოქია მანქანა რა იყო რა გაყვირებს. ვაიმე გული ცუდად მაქვს, ვაიმე შვილო, ვაიმე შვილო. გარსა წმინდა იყავს სახელი შენი მოვედი ზუბევაში. მან ჩემი კარგი. გადა ვაფშე აღარ მინდა. შენ ატარე მოდი. მარიამ 40%-იანი ფასაკლებით ვიყიდე დღეს ბარბექიუ ბურგერი. მერე რა ვქნა, მაგის გამო ხორცის ჭამა დავიწყო? რატო კაცო, დღეს ორშაბათია და ვეგეტარიანულ ბურგერზეც 40%-იანი ფასდაკლება არის. მარტო ამ ორშაბათს თუ ყოველთვის? ორშაბათობით ერთ კონკრეტულ ბურგერზე არის ხოლმე ფასდაკლება, მაგრამ ვეგეტარიანულზე ყოველ ორშაბათს. უკაცრავად, თუ შეიძლება ერთი ვეგეტარიანული ბურგერი. სამაგიეროდ მე ყოველ ჯერზე სხვადასხვას გავსინჯავ. მარიამ, ერთ ცალს ავიღებ რა. კი, აი მეორეც აიღე. თუ გინდა მესამეც აიღე, რა პრობლემაა? ვაუ. კარგი, მეოთხესაც მოგცემ. გემრიელად მიირთვი. აუ, ბოდიში, გადავიხდით. 52 ლარი და 70 თეთრი. აა, ბარათით გადავიხდი. მადლობა. გადავიხადოთ, ხო? კი, გადავიხადოთ. აა, უკაცრავად, ანგარიში რომ მოგვიტანეთ. ინებეთ. მადლობა. არა, ერთი წამი. არა, გადავიხდი, გადავიხდი. არა, გადავიხდი. დღეს მე გადავიხდი, არაფერი პრობლემა არ არის. ერთხელ მეც დაგპატიჟებ. მადლობა. ბიჭო, მეტი აღარ დალიო, მე აი გეხვეწები ერთი დამისხი რა. რა უნდა რა ეხლა გაგისხა ბიჭო? ბიჭო. მე 11 ჭიქას რა. ლუკა, კარგად ხარ? ოკეი. რა ბიჭო, რა გჭირს, რა გჭირს? რა ბოდიში ბიჭო, ბოდიშაზე. ბოდიშაზე მიხდი მე რა. ბიჭო, ე, ოე. არა უშავს მერე რა. რას აკეთებ ბიჭო? ტუალეტს მინდა. ტუალეტს აქ რა უნდა მერე ბიჭო, რებს აკეთებ? ტუალეტი არ არის ეს. ტუალეტი არ არის ბიჭო. რას აკეთებ? აი, მე ვარ. ოჰო, მადლობა, რა ლამაზია. რას ჯერ გინდა? არა, მადლობა ძალიან დიდი. ერთი კვეთით რა დამაკლდება? მიდი, მიდი. შენი ხათრით. განგამრეა. ადრე ორ ბურგერს ვერეოდი და ეხა ერთსაც ძლივს ვერევი. რამე ხო არ მიჭერს, სიცხე ხო არ მაქვს, ნახე აბა. ალბათ იმიტომ რომ ბურგერში ხორცის რაოდენობა გაიზარდა. აი რას მატყუებ? არ გატყუებ, წამო თუ გინდა ვკითხოთ. წამო. მე გეუბნები გაიზარდა. უკაცრავად ბურგერში ხორცი ხო გაიზარდა? ხო არ გაზრდილა. კი, გაიზარდა და ეხლა უფრო მეტი ხორცია. გამარჯობა, ერთი ფრი მინდა ყველი სოუსით და ბეკონით. მას ერთი რამე დაემატა? კი, მაგრამ ვეგეტარიანული არ არის და ვერ შეჭამ. როგორ არა, გვაქვს ჰალაპენიოსიც, რომელსაც ბეკონი არ აქვს და ვეგეტარიანულია. მინდა. Excuse me, you look like you love me. მარიამ, 40%-იანი ფასდაკლებით ვიყიდე დღეს ბარბექიუ ბურგერი. მერე რა ვქნა, მაგის გამო ხორცის ჭამა დავიწყო? რატო კაცო, დღეს ორშაბათია და ვეგეტარიანულ ბურგერზეც 40%-იანი ფასდაკლება არის. მარტო ამ ორშაბათს თუ ყოველთვის? ორშაბათობით ერთ კონკრეტულ ბურგერზე არის ხოლმე ფასდაკლება, მაგრამ ვეგეტარიანულზე ყოველ ორშაბათს. უკაცრავად, თუ შეიძლება ერთი ვეგეტარიანული ბურგერი. სამაგიეროდ მე ყოველ ჯერზე სხვადასხვას გავსინჯავ. ნიკა, რას აკეთებ? დიეტაზე ვართ, არ შეიძლება კაცო. ხო გითხარი რომ კალორიულია ძალიან. ინებეთ. მადლობა. აუ, ძალიან ცხელი ხო არ არის? უი, არ ვიცი, შეგვიძლია. არა. მადლობა. თვალები დახუჭე და არჩი რა გინდა. ბურიტო. ბურიტო. სასმელი ახლა. სპრაიტი. ბურიტო. კმაყოფილი ხარ არჩევანით? კი. Watch this. Watch this. Oh, bro, I've already seen that. Oh. Did you see that? ე, როგორ ხარ? როგორ გამიხარდა, რა ყურადღებიანი ხარ? საიდან იცოდი რომ შიოდა? ძალიან დიდი მადლობა. Am I the problem? Of course you are! Sleeping in my bed. I was dreaming, but I should have been with you instead. Wake me up. If I didn't ride blade on third, would you still? If I'm in my mind and work. რას აკეთებ? ანუ გადაფურცლეო წერია და ვაჭერ რა არის საქმე. მინდა რომ ნახო შიგნიდან რა არის მეორე მხარეს. უი. სამი გზა როგორ შევჭამოთ ყველის სოუსი. მოვასხათ ფრის, დავამატოთ ბარბეკიუ სოუსი, კარგად ავურიოთ, დავჭამოთ. საფირმო ბურგერში ჯერ უნდა ჩავალაგოთ ფრი, მოვასხათ ყველის სოუსი და არ დაგვენანოს. დავაფაროთ ფუნთუშა და მივირთვათ. უბრალოდ დამოვაწვოთ ბურგერი ყველის სოუსში. გამარჯობა, დიახ, შევუკვეთავთ. მე ტოსტს შევჭამ. საფირმო ბურგერი. კიდე ერთი საფირმო ბურგერი გვინდა. დიდი ფრი. და დიდი ფრი. დასალევი? პეფსი. და კიდე დიდი პეფსი. ორი იყოს. დიდი. და ყველის სოუსი. ყველის სოუსიც იყოს ერთი. მოდი არ ფრი? ნიკა, გინდა ჩემი ბურგერი რო გასინჯო? არა, არ მინდა. გინდა ჩემი ბურგერი გასინჯო? კი. კი მინდა და შევუკვეთო. აუ, არ ვიცი, ნეტა სუფთად ამზადებენ? წამომყევით, გამომყევით. აუ, სკოლა როდის დაიწყება? რა სკოლა? ვის უხარია სკოლის დაწყება? მე? ფსიქოპატი ხარ? არა, უბრალოდ სკოლის მერე ბურგერების ჭამა მომენატრა. სად კაცო სკოლის ბუფეტში? არა, მაქსიში სკოლის გვერდზეა და შესვენებებზე სულ მან დავდივარ. ხო და ახლა წავიდეთ, რა პრობლემაა? უფ, ძალიან გემრიელია, მაგრამ სკოლის მერე კიდევ უფრო გემრიელად ვჭამ. ლამაზი დღეა. რა მაგარი საჩუქარი მოგიფიქრებია, ძალიან მაგარია. მიხარია რომ მოგეწონა, ახალი ბოქსებია და პირველად შენ მოგიტანე. ძალიან გემრიელი იყო, მადლობა. ისე, ჩემი დაბადების დღე დღეს არ არის. გამარჯობა, სამი ტოსტი მინდა, ორი დიდი ფრი და ერთი პეფსი. თან სტიკერებიც მაქვს. სამი ტოსტი მინდა, ორი დიდი ფრი და ერთი პეფსი. 17 და 40. 26 და 70. მარქშია? აუ კი, წამო მაქსის ბურგერები ვჭამოთ. აუ მოიცა რა, აქედან ვაჟაზე გასვლა მეზარება. რა ვაჟაზე, აგერ ფილარმონიასთან გაიხსნა. წამო და მე საფირმო ბურგერს შევჭამ. სად მიდიხარ? წვეულებაზე. ამ ყუთებში რა კიდევ? ბურგერები რომ ხალხი გავაპურო, მაქსის ახალი ფართიბოქსია. მეც მოვდივარ? არა. შია, ერთი სული მაქვს, როდის შევჭამ? ვაიმე მეც. 20 minutes later. ამოვწყდი. ფუ.